როგორ თენდება შენი უძილო ღამე? ფიქრით იმაზე, თუ რომელ წიგნს გაიტან დღეს გასაყიდად სახლიდან? თუ სატელეფონო ზარით ბანკიდან იმის შესახებ, რომ კრედიტის გადაუხდელობის გამო შენი უძრავი ქონება დაყადაღებულია და რჩები გარეთ ერთი ერთზე დაუნდობელ რეალობასთან პირისპირ. იქნებ შენი დილა იწყება ფიქრით იმაზე, დღეს რით შეავსო ცარიელი მაცივარი და რის გაყიდვას შეძლებ საგანგებოდ გადარჩეული ნივთებიდან. და ასე დღიდან დღემდე, დილიდან ღამემდე. ხოლო შინ გელის ოჯახი, მეუღლე, შვილი, მოხუცი მშობელი, შენ სჭირდები მათ, მაგრამ შენ არ სჭირდები სახელმწიფოს. ისევე როგორც მრავალი შენსავით გადაგდებული შენი თანამემამულე, რომლებიც უბრალოდ პაიკები აღმოჩნდნენ ერთი კაცის თამაშში, რომელიც ოცნებების ასრულებას დაგპირდა. მე პატარა ტრიუკი გავაკეთე სხვათა შორის ეს მაგ. და ეს პატარა ტრიუკი გამოიხატა გაუფასურებულ ლარში, გაზრდილ ენერგოტარიფში, გაძვირებულ მედიკამენტებში, საოკუპაციო ზონის გაფართოებაში, გაჩერებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებში, ნეპოტიზმსა და ტოტალურ სიღარიბეში, სოციალურ დაუცველობასა და მის თავნებაგადაწყვეტილებებში, გაძვირებულ საკვებ პროდუქტებში, ტოტალურ მუშევრობაში, რომელმაც შენი ცხოვრება აუტანელ არსებობად გადააქცია. ადამიანი დედამიწაზე უფლის მიერ მოდის იმისათვის, რომ იშრომოს. ვინც მას წაართმევს სამუშაოს, ან დაპირდება და მოატყუებს, ის უფლის წინააღმდეგ, ღმერთის ნების წინააღმდეგ მოქმედებს ადამიანის საწინააღმდეგო ქმედებასთან ერთად. 2014 წელს საქართველოს ლეიბორისტულმა პარტიამ შეიმუშავა კანონპროექტი, რომელიც მიზნად ისახავდა მოსახლეობის სოციალურად დაუცველი ნაწილის გადარჩენის გეგმას. მაგრამ ღარიბაშვილი ამ ინიციატივას დღემდე აიგნორებს. ხოლო აი ეს კაცი შენ და შენ ახლობლებს ახალ განსაცდელსა და ცინიკურ გამოწვევას უმზადებს. შენ მიიღებ ამ გამოწვევას და დაამარცხებ მას ამ ბრძოლაში, ვინაიდან ეს ბრძოლა შენია.